აი ეს არის ჩვენი პატარა სახლი. Შეიძლება მოგძალებულია ყველაფერი, მაგრამ კომფორტი ნამდვილად არის. Გამარჯობათ, მე ვარ ციცინო შურღაია, პლასტიკური ქირურგი. Ეს არის ჩემი სახლი. Გავაკეთე ისე, როგორც მე მინდოდა. Ჩემო სახლში ალბათ მთავარია კომფორტი. Da, mă va herhei să rog, am mai câte viac, la peri confortabil ura, și să rogurți mai mult sus. Rat omgat, pașo pași, de dos țale nu do dar ome, ca musico si gamo suli ca avem et chiar al pati vitoră. Mare țale nu do dar ome, opil, ce nu da, da, cura pianino, ze, am vito. Poluga cu tile psa ți mați teni nevden, mă sos pis culturi, stara, ca ți gata, la musicalu scola și mi-e pravdit. Ca ce mgan musico si argamu vita, მაგრამ იმ ნაწარმოებებს, რომელიც მე მომწონდა უკრავდი სიამოვნებით, სწავლობდი ერთ დღეში, რომელიც მე არ მომწონდა, იმათ არ სწავლობდი. ყველა ადამიანი ალბათ მაშინ არის ბედნიერი, როდესაც სწორად არჩევს თავის პროფესიას, არჩევს იმ ადგილს, სადაც იცხოვროს, არჩევს თავის მეგობრებს, არჩევს ადგილს, სადაც იმუშაოს. Da, ar ce stai să scoare bista n-am gazar. Să mergem gonia pirveli, nu mă stau la ce varci. Slașul este să cartul, dar nimic nu ți-a vedit, că de ce mi-a garcoli protesti, mi-a spus mi-a martru, halhi, sagne psat scopta. Rugur muhtar, kali varda plasticul chirurgii var, es muhtai imit omrom, met, fiton, vedze, holci, srahat, sa srisi, gasore va ce ele, pa, care gnobași. Garda amisa, ბავშვობიდან ყოველთვის მიტაცებდა უფრო სირთულეები. Მარტივი რაღაცები არ მაინტერესებდა. თქვათ, მარტივი მაგალითი მათემატიკა შეიძლება ვერ ამომეხსნა. ალგორითმებს უფრო თავისუფლად ამოხსნი. დღესაც ესე ვარ, არის ოპერაციები მარტივი, რომელიც შეიძლება ვერ გავაკეთო. არ მახსოვს უბრალოდ, არ ვკავდებია მარტივი ოპერაციებით. 10 საათ ნახევრიანი, 15 საათიანი ოპერაცია შეიძლება ერთი ამოსუნთქვით გავაკეთო. Verți vigdno rogor gavida 15 საათი. Calz mașini și zonă gicirde si iqo rus, magra me vgdno par vici berts utkia chemtvis ro me vatarep mankanas, mankanas rogorc katsi. Ai kirurgia tskhovrebasats gastavlis, zalem bevr ragatsas. Me katsuri tvisebebi maqs metki da katsi var da kali ara var metki ver getqit, magra maqs uzarmazari shromis moqvareobis, vtkat unari. Shemilia vijde vtkat საოპერაციოში 15 საათი კაცები მე ვერ მიძლებენ. ასისტენტებადაც რომ არიან გადიან, ისვენებენ და მერე შემოდიან, არ ვიცი რა რატომ. კაცმა გააფუჭა და მე გავამოვასწორე. ხა მეტი რაღა უნდა იყოს ის კაცია ამის შემდეგ. ესეთი საოცარი რაღაცა ჩაიდინა, კარგი თქვა კაცია და შეეშალა. მაგრამ მერე როგორ მოექცა ამ პაციენტს, მერე როგორ მოექცა, საერთოდ არ მეაქცია ყურადღება, არ გადაცემაზე მოვიდა. იმის მერე რაც მან დაამახინჯა, მე სამი თვე ქალს ვეხვეწერო, ნუ მოიკლავ რა თავს, ცხოვრება მშვენიერია, მოდი მე გასწავლი ისევ ლაპარაკს. Ქალს იღებდნენ სამ ფილმში, მაგრამ მე ისეთი ბედი მაქვს. Რა ხდებოდა მერე? კაცი არის, ხო, იგივე ვთქვათ, რუსეთის მთავარი ქირურგი. რუსეთის მთავარი ქირურგი ამბობს, რომ ეს გეგმი, რომელმაც ეს ოპერაცია გააკეთა, ყინვალე ექიმია. აი მეორე ექიმი მე. Макс, არ უნდა გაეკეთებე გამეორებითი ოპერაცია. Мне эти беды мак. И только благодаря Сесину Михайловну Шургаю, которая сделала мне операцию, я начала говорить, потому что это единственный специалист, который сшивает нервы. Исту карки кация, мажи мерато унда миси капучебули, вткват шевасторо да თვითონ საერთოდ ყურადღება არ მიაქციოს ადამიანს, ხო? Мне კიდე რაში მაქვს ბედიცი? Мне вткват შეიძლება შეურაცხყოფა მომაყენონ, შეიძლება მოკლა დამიპირონ, გამქურდონ, დამნაშავე თურმე მე ვარ. Მე როდის მარცხდები, იცით, როდესაც ჩემზე ძლიერს ვამარცხებ. Თურმე შენზე ძლიერი არ უნდა დაამარცხო. ძლიერი კი არა, შენზე გავლენიანი, გაქსრისავს. Ისეთი რომ მქონოდა კონფლიქტური სიტუაცია, ისეთი რომ თქვა ეს პაციენტი წასულიყო და ჩემთვის საჩივარი შეეტანა, ეგეთი არ ყოფილა. ყველა ადამიანი უშვებს შეცდომას, მაგრამ აი ამერიკაში მე მონაწილეობდი სასამართლო პროცესში, ზუსტად ანალოგიურ სასამართლო პროცესში, როგორიც იყო გალიშთან დაკავშირებით. რუსეთში სასამართლო პროცესში მონაწილეობის უფლება მე არ მომცეს. გადაცემაში სამჯერ გავიმეორე, რომ თუ კი შემიძლია ატლანტაში მონაწილეობა მივიღო სასამართლო პროცესში, რატო არ შემიძლია მონაწილეობა მივიღო თქვა რუსეთში. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ამოჭრეს.
ამოჭრეს ისიც რომ მთელი დარბაზი აღშტოვანებული მიკრავდა ტაშს რომ მე მაინც გავბედე და მე ეს გალიჩი დავაბრუნე სიცოცხლეს და დღეს იჯდა ეს ქალბატონი ალიონა გალიჩი ყველას წინ ულამაზესი ქალბატონი მაინც ხო ყოველ შემთხვევაში ადამიანი რომელსაც სიცოცხლეს უკვე ფასი ქონდა დაკარგული იგი იყო იზოლირებული და აპირებდა თავის მოკვლას რაღაცა თუ ისე არა მაქვს, როგორც მე უნდა მქონდეს, ვერ გამოვალ გარეთ. ანდა შეიძლება ცოტა 1 კილო, 2 კილო მოვიმატო და მე ვინერვიულო ამაზე. იმიტომ რომ ვიღვიძებ და ვიძინებ სასწორზე. ეს არის ჩემი საწოლი ოთახი. ძალიან მოკრძალებულია. აქ არაფერი ესეთი წირვალი არ არის. მე რაც მეყავს, ყველაფერი მაქვს, გარდა ამისა ეს არ არის მთლიანად კარა და მინდა უყურებ ტელევიზორს. ეს არის ჩემი აბაზანა. თბილისში ცოტა რთულად აღვთ ამ ცხელი წყლის და ამის პრობლემებია, ამიტომ გაზეც ხო და ელექტრო ეს ყველაფერი გავაკეთეთ. შეიძლება აბაზანაში უყურო ტელევიზორს, მოусმინო შენ საყვარელ მუსიკას. სასია მომნო ის არა დილით გაიღვიძებ, გამოხვალ აივანზე და აქ არის მშვენიერი ხედი. ადრე აი ზოოპარკის ცხოველები ძალიან ბღაოდნენ დილას, ღამეს არმაძინებდნენ, მაგრამ მე მგონი ახლა აღარ მესმის ხმა და შეიძლება წაიყვანეს, არ ვიცი. ამის მერე შეიძლება მოხვიდე. მე მაგაქ ძალიან საინტერესო დილის სავარჯიშო და ვიწყებ ვარჯიშს. თუ არ მეზარება რა თქმა უნდა და თუ არ მცივა. აი ეს. ვიწყებ ვარჯიშს. ეს ფორმაში უნდა იყოს. აი ესე. არსებობს ბუნებრივი რაღაცები, არსებობს ხელოვნური რაღაცები. აი ყველაფერი რაც ბუნებრივია, აღწევს თავის სრულყოფილებას და მერე ფუჭდება. და სწორედ ამიტომ მიდის ადამიანი ხელოვნურისკენ. დავით, აი ხელოვნებაში ყველაფერი ხელოვნურია. აი სოფია რატარო მიმაჩნია რომ კარგად აქვს გაკეთებული. ესა დიდი ბავშვი, რომელსაც უნდა მოფერება, მოვლა. ძალიან დაკავებული ადამიანი ვარ, ხო? მე მაქვს გარკვეული პასუხისმგებლობა ჩემი შვილის მიმართ. აგვისტოში ჩვენი შეხვედრა იყო რაღაც რომანტიკული, შეიძლება უდრიდეს მთელ ცხოვრებას. აი 10 წლის წინ, როდესაც მე რუსეთში უკვე თითქმის ყველა მთელი თეატრი სავრემენიკი და ნატაგანკე, ესენი უკვე თითქმის ყველა მსახიობები უკვე ჩემ ხელში იყვნენ გავლილი, უყურებდი ქართულ ტელევიზიას და ფიქრობდი, ღმერთო ჩემო, თუ კი მე შემიძლია მთელი ეს რუსები თქვათ ლამაზები გავხადო, რატომ არ შემიძლია გავხადო ლამაზი ქართველი მსახიობები, მაგრამ საქართველოს საზოგადოებაში ძალიან მომთხოვნი საზოგადოება, ძალიან რთულია მუშაობა. აი მე რა მიჭირს ისეთ რეაბილიტაციის პერიოდი. მე მგონია ზოგიერთი ქირურგები ძალიან ჭკვიანები არიან და მინიმალურ ჩარევას ახდენენ. აი ჩემი ოპერაციები არც ერთი არ არის მინიმალური და არც ერთი არ არის როგორი იცით, ზედაპირული. მაგრამ ამ დროს, როდესაც ყველაფერი ხელოვნურია, ექიმის დამსახურება იმაში არის, რომ შენი გაკეთებული ოპერაცია არ მიდიოდეს, ვთქვათ, ძალიან თოჯინის სახე არ იყოს, ან რაღაც არ უნდა ეტყობოდეს. და მე თუ მქონდა რაღაც გარკვეული წარმატება, სწორედ ამ მიზეზის გამო, რომ მე ვთქვათ, იგივე ძალიან ღრმა შრეებში შევდიოდი და სახეგან არ ვაკეთებდი, ვთქვათ, გადაბრტყელებულ ჭადივით სახეს და იყო მიახლოებული ბუნებრივთან. აი სოფია რატარო მიმაჩნია რომ კარგად აქვს გაკეთებული. ზოგიერთი მეუბნება რომ მე ვარ მისი ღმერთი. ზოგიერთი აი რატომღაც ქალებს ყველას უყვარდები, აი ყველას, ყველა ჩემზე შეყვარებულია. დღეს მეფერებოდა, ხელზე მკოცნიან მეფერებიან. Если бы у нас давали приз за золотые руки за внимание к пациенту,
то, конечно, этот период должны были вручить Цицуну Михайловну. И цитра речем цхоровис принципи, расаца касцем шения, рацара дакаркулия, хо, име имдени халхи гамия хал газрдавебия да. Имдени халхи камиламазебия, დღეს ეს სილამაზე და ახალგაზრდობა სულ მიბრუნდება და მიბრუნდება, ესე იგი, შეიძლება ახლა მომავალში, მართლა გავლამაზდი ძალიან და გავხდი ახალგაზრდა. Ჩვილი ჩემი არის ძალიან კაი გოგოა, თამუნა, ცხოვრობს კანადაში, ექიმია, გათხოვდა კანადაში, პრინციპში ჩემ ტორონტო არის ეგეთი ქალაქი კანადაში და ძალიან ბევრი პაციენტები მყავდა და ჩემ პაციენტებმა პრინციპში წამართვეს ჩემი შვილი წაიყვანეს. ერთადერთი შვილი მყავს, რომ მე მიმაჩნია, რომ ადამიანს უნდა ყავდეს ერთი შვილი და მეტი არა. ძალიან დაკავებული ადამიანი ვარ, ხო? მე მაქვს გარკვეული პასუხისმგებლობა ჩემი შვილის მიმართ. მე არ შემიძლია მივცე იმდენი ყურადღება, ვთქვათ, კარგი ეკონომიურად შეიძლება, ხო? მე თუ მინდა რომ მე ჩემს პროფესიაში, ვთქვათ, ჩემს პროფესიას მოვახმარო და რაღაცას მივაღწიო, ამას უნდა არ დაზოგო შენი თავი არანაირად. მაშინ 2-3 შვილს შენი ყურადღება არ ეყოფა. ეხა რაც მოხდა და დღეისთვის ეს ორი ადამიანი ცდილობს შეკეროს ეს ძალიან თეთრი ძაფებით. ეს ქალბატონი ამბობს, რომ მე მომწონს, რომ ბესო სხვას უყვარსო და ამ დროს აი პროფესიონალური ჟურნალისტებმა დაუსვამდა კითხვას, ის თუ მომწონთ, რომ ამ მომენტში, როცა ეს ფილმი მიმდინარეობს, გადაღება, ბესო ვაფშე სხვისი ქმარია. ის რაც მე გადავხდა მოსკოვში ამ ქალბატონთან ურთიერთობაში, ეს იმენად кошмари იყო ჩემ ცხოვრებაში, რომ მე მეთე მაშინ დახურე, როდესაც როეთყიან ცარიელ ადგილას, ჩვენ არც გვიჩხუბია, არც არაფერი, ადამიანი ადგა და ერთად უნდა წამოსულიყავთ. იცით რა არის, დიდი ბავშვი, რომელსაც უნდა მოფერება, მოვლა, რაღაცა და მე შენ რესურსი უკვე გეწურება ამისი რა, აი ამის მოთმენა უკვე აღარ შეგილია. სიყვარული რა არის, იცი, დროებითი სიბრმავეა და სხვა დანარჩენ ალტერნატივაზე და მე სლავა ბოგო ეს ყველაფერი გადის. და ხედა უკვე საყვარს, მაგრამ აქ ისეთი თამაში იყო, ისეთი სიყვარული იყო ჩვენ შორის, რომ მართლა ვიყავი რაღაცა დაბრმავებული, არ შეიძლებოდა იმას ვერც ერთი ქალი, რაც არ უნდა ყოფილიყო რა მეცნიერი და აკადემიკოსი და პროფესორი, ამას ვერ ჩემო სიცოცხლე, ჩემო მშვენიერო არსებობა და სულ ასე მომართავდნენ და აგვისტოში ჩვენი შეხვედრა იყო რაღაც რომანტიული, შეიძლება უდრიდეს მთელ ცხოვრებას. ეხლა კი დაიწერა რომ ეს შეხვედრა არ ყოფილიყო, მაგრამ ნამდვილად იყო. შემაწუხები ჟურნალისტები რა თქმა უნდა შემაწუხეს, ეხლა რაღაცები დაწერა და ნუ ახლა ბაზრის ქალებს, მასაჟისტებს ვერ უპასუხებ, დამერწმუნეთ რა. მაგრამ ჩემი საიდუმლოებები და რაც უნდა ახლობელი იყოს ადამიანი ამ საიდუმლოს არ ვეუნები. არ ყოფილა ჩემი მხრიდან იმისო და მე ამ გავკეთე ამას ოპერაციაში, შეიძლება ეს სიათ წაკითხული ყოფილიყო, დღეს უკვე ვძნობ, რომ აი ამ რაცაც მე ხელი მაქვს მოწერილი და ვამბობ, რომ მე ამას არასოდეს არ გავამხელ, თქვენ ვძნობ, თქვენ გაიკეთეთ ოპერაცია, თქვათ მომეყოლა ჩემი ახლობელი ადამიანი, დიდი ბავშვისთვის, რომელიც ამას მე ადგებოდა და თელ სიას ტელევიზორში, თელ საქართველოს თქვათ გააგებინებდა და შეიძლება მე ციხეში აღმოჩენილიყავი. ყველაზე ძირფასი რაც მე გამაჩნია, ეს არის ჩემი თავისუფლება. თავისუფლებას მაძლევს ჩემი პროფესიონალიზმი, რაც ყველაზე მეტად მიყვარს. არაფერი ალბათ ისე არ შემიყვარდა როგორც ჩემი პროფესია, არავინ ალბათ. ამიტომ მე ჩემ პროფესიას არ ვღალატობ და ჩემი პროფესია მე არ ვღალატობს. კაცი ვარ მე თუ ქალი ვარ, ბევრჯერ კაცებზე უკეთესად გამიკეთებია, კაცების გაფრჩებლები გამისწორებია, ყოფილა ესეთი შემთხვევა. შეიძლება ბევრს ჩემი ჯეროდე, შეიძლება ბევრს სხვისი ჯეროდე, შეიძლება ბევრი მაკრიტიკებდეს, ამას ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია მე ჩემი სინდისის წინაშე ყოველთვის მართალი ვარ. დიდი მადლობა. ახლა ამდის.